Russia took my home twice. I'm originally from Donetsk, and when რუსეთმა ორჯერ წამართვა სახლი. წარმოშობით დონეცკიდან ვარ. პირველად სახლის იძულებით დატოვება 2014 წელს მომიწია, როდესაც აღმოსავლეთ უკრაინაში ომი დაიწყო. შემდეგ საცხოვრებლად მარიუპოლში გადავედი. იქ 8 წელი გავატარე, თუმცა რუსეთის სრულმასშტაბიანი ომის დაწყების გამო ეს სახლიც დავკარგე. ყველგან, სადაც რუსეთი მიდის, უბედურებას ატრიალებს. შემიძლია მხოლოდ მხარი დავუჭირო და გავამხნევო ქართველი ხალხი. ამიტომაც ვიმყოფები აქ. ერთად გვაქვს ხელთ საქართველოსა და უკრაინის დროშები იმის საჩვენებლად, რომ ჩვენ მოძმეერები ვართ, ვისაც უნდა გვქონდეს საერთო საზღვრები. ჩვენ ვხედავთ, რომ ქართველი ხალხი მხარს გვიჭერს დემოკრატიისკენ, თავისუფლებისკენ, გამარჯვებისკენ და ევროპისკენ ჩვენს თითოეულ გადადგმულ ნაბიჯზე. ერთსა და იმავე ბრძოლაში ვართ. მხოლოდ საუკეთესოს გისურვებთ. ეს მცირედი არის რისი გაკეთებაც შეგვიძლია. Step towards democracy, freedom, victory, Europe.